Hey, მეგობრებო, მე ნიკა ვარ. მე კი თოთო, სალამი. და ჩვენ ახალი ვიდეოთი დაგიბრუნდით და ალბათ გახსოვთ წინა წლის ფერადი iPhone 10 არის, რომელიც ბევრს და სხვათა შორის შენს გეგონა რომ ვერ გაამართლებდა, რადგან ტელეფონს 720p ეკრანი და ერთი კამერა ჰქონდა. მაგრამ გაყიდვების რიცხვმა საერთოდ სხვა გუჩვენა, ანუ სხვა სიტუაცია დაგვიხატა და ეს ყველაზე პოპულარული iPhone-ი გამოდგა მსოფლიოში გაყიდვებით. ეს ნამდვილად აქცილეს ფაქტს, რომ ეს მოდელი ყველაზე ნაკლებად მიმზიდველია სხვა პრემიუმ სმარტფონებთან შედარებით. ან iPhone-ების განსხვავებულობის ფილოსოფია ცნობილია, ანუ თავარია ბოლო მოდელი იყოს და მონაცემს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ანუ გასაგებია კი, მაგრამ ამ ტელეფონის მყიდველი უფრო ისეთი ხალხია, ვისაც ძველი iPhone-ი აქვს, მაგალითად iPhone 6-ი ან 7-ი და უნდა განახლდეს 11-ზე ან 10-ზე. და არ უნდა თქვა 1000 ან 1500 დოლარი დახარჯოს იგივე 11 Pro-ს, 11 Pro Max-ზე. კაი, მოკლედ, არ გვინდა ჩხუბი, დავიწყოთ განხილვა და სხვათა შორის ვიდეოს ბოლოში არის გათამაშება, ამიტომაც არ გადავწოთ და არ დაგავიწყდეთ Revit-ის YouTube არხიც გამოიწეროთ. Smartphone-ის დიზაინი წინამორბედ 10-ართან შედარებით თითქმის საერთოდ არ შეცვლილა. ერთადერთი ყველაზე თვალშისაცემი სიახლე, რა თქმა უნდა, შუაში განთავსებული ლოგო და ისაა, რომ თავარ კამერას ultra-wide სენსორი შეემატა და კამერები 4-ქვეჭ ჭრილში ამოთავსებული, როგორც ეს 11 Pro-ებზეა. მოიცა, 11 Pro-ს 4-ქვეჭი გასაგებია, სამი კამერა აქვს, მაგრამ აქ რაღაცა იყო საჭირო ეს 4-ქვეჭი. ჩვეულებრივი დიზაინის თემაა, რომ სამივე smartphone-ი ერთმანეთს გავდეს. ბრავი, მე პირადად მომწონს და გემოვნებაზე არ დაუბენო. გარდა ამისა, უკანაშუშა და კამერის ჭრილი ახლა ერთი მთლიანი ნაწილია. რაც საკმაოდ ვამაზად გამოიყურება და ისეთი უზიას გვქმნის, თითქოს კამერა ნაკლებადაა ამობურცული. ვიდეოსთვის ჩვენ სამწუხაროდ მოსაწყენი შავი მოდელი გვერკოთ, თუმცა ამის გარდა ის ხუთ სხვადასხვა ფერშია ხელმისაწვდომი. შესაბამისად არჩევანი დიდია. უბრალოდ კარგი იქნებოდა, თუ კი ეფლი აქაც გამოიყენებდა მატი ეფექტის შუშას პრიავას ნაცვლად, როგორც 11 Pro-ში და საერთოდაც მოდი საბოლოოდ შევთანხმდეთ, რომ პრიავას მართონების დრო დამთავრდა და მატი შუშა ახალი მეფეა smartphone-თა სამეზობლოში. წინა მხარეს 10 არივით ისევ 6.1-ინჩიანი LCD ეკრანი გვაქვს, რომელსაც Apple მარკეტინგულად Liquid Retina-ს ეძახის. რეზოლუცია ისევ HD არის 326 PPI-ით, მაგრამ ეს არ ნიშნავს. ხო, 720p რეზოლუცია 2019 წელს. მეთო ჩემო, რით ვერ განვითარდნენ? მაგრამ პრინციპში რა, Apple-მა 480p ეკრანი რომ ჩატენოს, iPhone-ის ფანები მაინც იყიდიან. ხო და მაგას ვამბობ ზუსტად. წინა წელსაც მთელი სკეპტიციზმი იყო ამ თემაზე წამოჭრილი, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, რომ ადამიანის თვალი 300 PPI-ზე ზემოთ პიქსელებს უბრალოდ ვერ აღიქვამს. ერთ-ერთმა YouTuber-მა საერთოდაც ბრმა ტესტი ჩაატარა და ხალხმა iPhone 10 არის 720p ეკრანი აირჩია Pocophone-ის Full HD-ს ნაცვლად. შესაბამისად, ესაც შენი დასკვნა. ციფრები საერთოდ არაფერს ნიშნავს და მთავარია ფერთა სწორი გადმოცემა. OLED-ის დონე შეიძლება არაა, მაგრამ 10 არს და 11-ს ბაზარზე საუკეთესო LCD ეკრანები აქვთ. ამის გარდა დაბალ რეზოლუციას თავისი ბენეფიტებიც მოაქვს და ალბათ გახსოვთ, რომ წინა წლის iPhone 10 არმა ყველაზე ძლიერი ელემენტის მქონე iPhone-ის ტიტული მიიღო. ახალი 13 Bionic პროცესორის ხარჯზე კი ელემენტი კიდევ უფრო გაძლიერდა და როგორც Apple ამბობს, ეკრანის აქტივობის დამატებით 1 საათს მოგცემს. ჩემი დატვირთული მოხმარებით ის ისევ უპრობლემოდ მიძლებდა მთელ დღეს 8-9 საათის გრინონით, რაც საკმარისზე მეტია. ტექნიკურ მონაცემებზე რომ გადავიდეთ, რადგანაც უახლეს iPhone-ზე გვაქვს საუბარი, ეჭვიც არ უნდა შეგვეპაროს, რომ წარმადობაში რაიმე სახის კომპრომისი იქნება. წინა წლის A12 ისედაც მსოფლიოში ყველაზე სწრაფი პროცესორია დღესაც. A13 კი ეს ტიტული საერთოდაც ახალ დონეზე აყავს. სხვა დანარჩენებიდან ოპერატიული 4 GB გახდა. გვაქვს IP67 წყალგაუმტარობა და უსადენო დამუხტვა. ხარდაჭერილია სწრაფი დამუხტვაც, თუმცა ყუთში Apple კვლავ 5 ვატიან დამტენს მოაყოლებს, როცა პროებს როგორც იქნა 18 ვატიანი მოყვებათ. მონაცემების უფრო დეტალური ნახვა როგორც ყოველთვის on-off-ჯიზე შეგიძლიათ. კიდევ ერთი და უმთავრესი რამ, რითაც iPhone 11 გამოირჩევა, ეს კამერაა და 11 Pro-ებივით მას ultra-ფართო კუთხოვანი კამერა შეემატა. ტელეფოტო სენსორი მართალია კარგია არქიტექტურის და ურბანული ფოტოებისთვის, მაგრამ ultra-ფართო კამერა მაინც უფრო უნივერსალური და გამოსაყენებლად სახალისოა. კადრში კი ბევრად მეტის ჩატევა შეგიძლიათ. ultra-ფართო კამერები Android სივრცეში სიახლე არაა, თუმცა Apple იმაზე აკეთებს აქცენტს, რომ Android-ისგან განსხვავებით ორივე კამერა მაქსიმალურად ერთნაირ ფერთა სივრცეებს იყენებს და როგორც ხედავთ, ultra-wide ფოტოები ძალიან კარგი გამოდის. თავი კამერით გადაღებულ სურათებს რაც შეეხება, Apple უკვე მეორე წელია Smart HDR-ით გვაკვირვებს და არც წელსაა გამონაკლისი. ფოტოების დინამიური დიაპაზონი საგრძნობლად გაიზარდა და როგორც პიქსელის ყოფილი მომხმარებელი, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ iPhone-ით გადაღებული ფოტოები იმაზე მეტად მეპიქსელება, ვიდრე თვით პიქსელიდან. საერთოდაც დადის ვაპარაკი, რომ iPhone-მა წელს Pixel 4-საც კი აჯობაო. თუ თქვენს ჩემნაირად გაინტერესებთ ამ ორი შედარება, დაგვიწერეთ კომენტარებში და ვეცდებით Pixel 4 გავჩითოთ.
Pixel-ის თვისებებიდან ეფუმა ასევე ღამის რეჟიმი და ამატა, რომელიც გვაძლევს საშუალებას სრულ სიგნალეშიც გადავიღოთ. ერთადერთი მინუსი ისაა, რომ ღამე ультრავაიდით ვერ გადაიღებთ, მაგრამ ეფუმა ეს შესაძლოა პროგრამული განახლებით დაამატოს. Რომ შევაჯამოთ iPhone 11 წელს გამოსული სმარტფონებიდან ყველაზე ადვილია სარეკომენდაციოდ და თუ კი iPhone-ი გსურთ და არ გინდათ მაინც და მაინც $1000 დახარჯვა, $300 ეკონომით iPhone 11-ს იყიდით. $599 კი საერთოდაც წინა წლის iPhone 10 არის შეძენა შეგიძლიათ, რომელიც კომშვენიერი არჩევანია 2019 წელსაც. Და როგორც იქნა პირველი გათამაშების დროც დადგა ჩვენს YouTube არხზე და პირველი პრიზი, რომელიც გვინდა ამ ვიდეოშივე გავათამაშოთ, არის Marshall-ის Major 2 Bluetooth ყურსასმენი, რომელიც ძალიან პოპულარული და ხომნადია. ვაშასე იმისათვის, რომ გათამაშებაში მონაწილეობა მიიღოთ, საჭიროა გამოიწეროთ Revenge-ის YouTube არხი, ეს ვიდეო დალაიქოთ და გათამაშების Facebook პოსტზე დათაგოთ თქვენი მეგობრები კომენტარებში. გამარჯვებულს შემთხვევით ის პრინციპით კომენტარებიდან ავარჩევთ და როგორც ხვდებით, რაც უფრო მეტ მეგობარს დათაგავთ, ანუ რაც უფრო მეტ კომენტარს დაწერთ, უფრო გაიზრდება თქვენი გამარჯვების შანსი. რაითვალისწინეთ არ არის დაშვებული ერთი და იგივე მეგობრის რამოდენიმე ჯერ დატაგვა. ამან რაიმე სხვა პირობის დარღვევის შემთხვევაში ავტომატურად გამოიჩინეთ გათამაშებას. გამარჯვებულს ზუსტად ერთ კვირაში, 8 ნოემბერს გამოვავლენთ. დღეისათვის კი სულ ეს იყო. დროებით.